გამარჯობა კოლეგებო. მინდა გაჩვენოთ, როგორ უნდა დაამზადოთ თვალსაჩინოება, რომლის დახმარებითაც შეძლებთ მოსწავლეებს შეასწავლოთ საერთო საზღვრის მქონე ფიგურების, საერთო გვერდების და წვეროების მითითება. თვალსაჩინოების დასამზადებლად დაგჭირდებათ: მუყაო, ქაღალდების ჩასაწყობი გამჭვირვალე ფაილი, მარკერი, სქელი ქაღალდი, მაკრატელი, სახაზავი, ფანქარი, ქაღალდის წებო და საკანცელარიო სამაგრები. აიღეთ 100 სანტიმეტრი სიგრძისა და 40 სანტიმეტრი სიგანის მქონე მართკუთხედი ფორმის მუყაო. ერთ-ერთი გრძელი გვერდის კიდიდან გადმოზომეთ 4 სანტიმეტრი და ამ გვერდის გასწვრივ გავლეთ წრფე. ამობეჭდეთ დანართი 1. ლურჯ კონტურიანი ფიგურები უნდა დააწებოთ მუყაოზე. ფურცლების დაწებებისას გაითვალისწინეთ, რომ ფურცლები უნდა დააწებოთ ვერტიკალურ მდგომარეობაში. დააკვირდით ფურცლის ქვემოთ დასმულ წერტილს. ფურცელი ისე უნდა დააწებოთ, რომ წერტილი აღმოჩნდეს ქვემოთ. თითოეული ფურცელი უნდა დააწებოთ მუყაოზე გავლებული ხაზის გასწვრივ. ფურცლები მარცხენა და მარჯვენა კიდიდან დაშორებული უნდა იყოს 12 სანტიმეტრით, ხოლო ფურცლებს შორის დაშორება უნდა იყოს 6 სანტიმეტრი. აიღეთ თაბახის ფურცელთან შედარებით სქელი ქაღალდი და გამოჭერით 23.5 სანტიმეტრის სიგრძისა და 9 სანტიმეტრის სიგანის მქონე მართკუთხედი. გრძელი გვერდების თითოეული კიდიდან გადმოზომეთ 4-4 სანტიმეტრი და ამ გვერდების გასწვრივ გაავლეთ წრფეები. ფურცელი გადაკეცეთ წრფეების გასწვრივ. ფაილში მოათავსეთ ფურცელი, რომელზეც წითელ კონტურიანი ფიგურაა გამოსახული. მარკერის და სახაზავის დახმარებით ფაილზე დახაზეთ ფურცელზე გამოსახული ფიგურა და გააფერადეთ მისი შიგაარე. ამოიღეთ ფურცელი ფაილიდან და საკანცელარიო სამაგრების დახმარებით ფაილი დაამაგრეთ გადაკეცილი სქელი ფურცლის ერთ-ერთ გვერდზე. ფაილის დამაგრებისას გაითვალისწინეთ, რომ ფაილი გადაკეცილი ფურცლის ზედა ნაწილს უნდა გაუსწორდეს. გადაკეცილი ფურცელი, რომელზეც ფაილი დაამაგრეთ, ჩამოაცვით მუყაოს ზემოდან. გადაკეცილი ფურცლის დახმარებით ფაილი შეგიძლიათ ამოძრაოთ მარჯვნივ და მარცხნივ. მოძრაობის შედეგად ფაილზე დახატული ფიგურის რომელიმე გვერდი ან წვერო დაემთხვევა მუყაოზე დაწებებულ ქაღალდებზე გამოსახული ფიგურების რომელიმე გვერდს ან წვეროს. თვალსაჩინოება მზად არის. მისი დახმარებით შეგიძლიათ მოსწავლეებს შეასწავლოთ საერთო საზღვრის მქონე ფიგურების საერთო გვერდებისა და წვეროების მითითება. თვალსაჩინოების გამოყენება რამდენიმენაირად შეგიძლიათ. ამოძრავეთ ფაილი მარცხნიდან მარჯვნივ. სთხოვეთ ბავშვებს დაიძახონ სიტყვა სტოპ, როგორც კი დაინახავენ, რომ ფაილზე დახატული ფიგურის წვერო ან გვერდი, ან ორივე, დაემთხვა ფურცელზე გამოსახული ფიგურის შესაბამისად წვეროს, გვერდს ან ორივეს. შეგიძლიათ წინასწარ გამოკითხოთ მოსწავლეები, გაიგოთ მათი აზრი, რომელი ფიგურის გვერდს დაემთხვევა ფაილზე დახატული ფიგურის გვერდი, თუ მას მარცხნიდან მარჯვნივ ამოძრავებთ. შემდეგ ერთ-ერთ მოსწავლეს გადაამოწმებინოთ ბავშვების ვარაუდი. იგივე შეგიძლიათ გაიმეოროთ ფიგურის წვეროებთან დაკავშირებით. დავალების გასამრავალფეროვნებლად გამოიყენეთ მეორე, მესამე და მეოთხე დანართებში მოცემული ფიგურები. თუ თქვენმა მოსწავლეებმა იციან ლათინური ამბანის ასოების ცნობა, შეგიძლიათ ფიგურის წვეროებს დააწეროთ ლათინური ამბანის ასოები. იმედი მაქვს, თქვენ კიდევ სხვა გამოყენებასაც მოუძებნით აღნიშნულ თვალსაჩინოებას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გისურვებთ წარმატებას.